შენ 500 ლარი ხო არ გექნება ხელფასამდე რომ ასისხო? არა, არ მაქვს ბიჭო. მაგრამ მე რო დამჭირდა ამას წინათ ბანკიდან გამევიტანე და შენც გამეიტანე. ბანკიდან? რომელი ბანკიდან? 3 ლიტრიანი? არა ბიჭო, რა 3 ლიტრიანი, ბანკი რო არის ქალაქში შენობა. ხელფას რო ღებულობ იქ რო დადიხარ ხოლმე იქ. აა, მაგ ბანკიდან. მე მაქვს ლიტრიან ბანკაში ყულაბა გაკეთებული, თავი მოხუფული და იქ ვაგროვებ ხოლმე, მაგრამ 500 ლარს როდის მოაგროვებ ხუთ კაპიკობით? ხო და მიტო გკითხე. რა ქენი, იყავი ბანკში მოგცეს ფული? ხო, ვიყავი. იქ ხალხს აყაჩაღებდნენ და ძარცვავდნენ, მე გამიმართლა. გაძარცვას გადავრჩი. ხალხს აყაჩაღებდნენ? ხალხს აყაჩაღებდნენ თუ ბანკს? ქურდები იყვნენ? რა ბანკს ბიჭო, ხალხს ვთქო, ხალხს. ხალხს აყაჩაღებდა თვითონ ბანკი. ბანკი აყაჩაღებდა ხალხს? ეგ რა ფერი? რიგში რო ვიდექი, რაც დავინახე, ყველას ფული ბანკში შექონა, გარეთ გამოტანილი მე არაფერი დამინახია. საფულეში კაცს არაფერი არ დაუტოვებია, სულ ჩაუყარა ხურდებიანა. ერთმა ბეჭედი მეიხსნა, ერთმა ყელზე ცეფი ქონა, ის მეიხსნა. რა ვიცი, საყურე მეიხსნა ერთმა ქალმა. ოქროები გაძარცვა არის ესე რა არის. ერთმა მანქანის გასაღები დატოვა, მეორემ ბინის გასაღები დატოვა. უსახლკარო და უმანქანო დატოვეს ხალხი, ყაჩაღობა არის ესე აბა რა არის? ეგ გასაგებია, მაგრამ შენ რო თქვი მე გადავრჩიო. შენ რა ფერ გადარჩი? რა ფერ გადავრჩი და სესხის დამტკიცებაო, რაღაცა ის გამოკითხვა ჩამიტარეს იქ. უნდა გიმტკიცოთო, უნდა გამოჰკითხოთ რაღაცა კითხვები დამისვეს და. კი ბატონო თქო მე ვუთხარი. შენ მეკითხა თუ მუშაობო? ვუთხარი კი მუშაობ თქო. ხელფასი რამდენი გააქვო? ხელფასი მე ვუთხარი სამ ციფრა რიცხვს ვერ გადაშორდა და ასე არის ჩემი საქმე თქო და ო მაგ ცუდი არისო. ისეო სოფელშიო სად ცხოვრობ, სოფელში ცხოვრობ, ხო სოფელში. წვრილფეხაო თქო, მსხვილფეხა ცხოველი თუ გყავს. წვრილფეხა რა ვიცი მე ვუთხარი და მსხვილფეხა ჩემი ფეხის ზომა ვერ გამიგია მე რომელ ფეხსაცმელში ფეხი ჩამდის იმა ვყიდულობ თქო. ხო. რამდენი ფრთაის ყავსო? ფრინველი. ქე მყავს ახლა 10 ქათამი მყავს, მაგრამ რო შემეკითხა ფრთა რამდენი ფრთაო და მე ვუთხარი 20 ფრთა თქო და. ო, კაია 20 ქათამი თუ ყავს, 20 კი არა 10 მყავს თქო. ესე ფრთაზე მე ვთქვი ვერ გევიგე და დევიბენი თავიდან. მერე შემეკითხა კვერცხს თუ დევს ქათმები? მე ვუთხარი ჯერ არ დებენ პატარები არიან თქო. მაწველი ძროხა თუ ყავს? მე ვუთხარი მაწველი ძროხა რო ყავდეს რა მიჭირს? მე ვუთხარი ყველ შევჭამდი ერთ ნაჭერს კილო ყველი 20 ლარი ღირს თქო. მერე შემეკითხა სათბური თუ გააქვო, ვენახი თუ გააქვო? მე ვუთხარი სათბური, ვენახი და აწყობილი ცხოვრება თუ მაქვს აქ რა მინდა თქო. გადაგდევს ე ხალხი. რაო მე მოგცეს სესხი დაგიმტკიცეს ბოლო-ბოლო. მიტო გითხარი გადავრჩი გაძარცვას თქო. არ მომცეს არც სესხი მომცეს არაფერი გამომიშვეს აქეთ უკან..